ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. კახაკალაძე მერიაში სტრუქტურულ რეფორმას იწყებს, ბიზნესი კი ბიუროკრატიული მანქანის დაშლას ითხოვს. ახალი მერის ახალი გადაწყვეტილებები და გეგმები რამდენიმე წამში. 50 ქვეყნის 1000-ზე მეტი დელეგატი თბილისი აბრეშუმის გზის რიგით მეორე ფორუმს უმასპინძლებს. ღონისძიების საქმის კურსი ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ჩაგვაყენებს. საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენთვის მუშაობას და ამას ბექაბაციკაძე წარმოგიდგენთ. კახაკალაძე მერიაში სტრუქტურულ რეფორმას იწყებს. ამის შესახებ კალაძემ დედაქალაქის ახალი მთავრობის პირველ სხდომაზე განაცხადა. კალაძემ სისტემური და ეფექტიანი მმართველობის უზრუნველყოფის მიზნით სტრუქტურულ ერთეულებს, რაიონის გამგეობებს და სხვა დაქვემდებარებულ უწყებებს რეფორმის განსახორციელებლად საჭირო ქმედებები დაავალა. მისი თქმით, რეფორმის შესახებ ინფორმაცია მედიას ეტაპობრივად მიეწოდება. ამ ეტაპზე უცნობია, რა სახის სტრუქტურული ცვლილებები იგეგმება მერიაში. ვავალებთ მერიის სტრუქტურულ ერთეულებს, რაიონის გამგეობებს, არქიტექტურის სამსახურს, ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს, ქონების მართვის სააგენტოს, თბილისის სატრანსპორტო კომპანიას, თბილისის სერვისის ჯგუფს, თბილისის განვითარების ფონდს, მუნიციპალური სერვისების განვითარების სააგენტოს და თბილისის საბავშვო ბაღების მართვის სააგენტოს, მერიის სისტემური და ეფექტიანი მმართველობის უზრუნველყოფის მიზნით სტრუქტურული რეფორმის განსახორციელებლად საჭირო ქმედებებს. ჩვენი მიზანია თბილისის მერია გახდეს მოქნილი. ჩვენ მომდევნო 3 თვის განმავლობაში კანონის თანახმად უნდა დავასრულოთ რეორგანიზაცია, სტრუქტურული რეფორმა და პერიოდულად დროთა განმავლობაში გახდება ცნობილი თუ როგორი ფუნქციური ცვლილებები იქნება შეტანილი მერიას დაქვემდებარებულ სტრუქტურებში. ეს არის გრძელვადიანი პროცესი, რა დროსაც ჩვენ უნდა შევისწავლოთ რა არის ოპტიმალური სტრუქტურა თბილისის მუნიციპალიტეტის და რა საკადრო რესურსი ჭირდება. არ გამოვრიცხავ და ველოდებით მნიშვნელოვან ცვლილებებს მათ შორის საკადრო მიმართულებით. კახაკალაძეს დავით ნარმანიას მიერ საკრებულოში წარდგენილ 2018 წლის ბიუჯეტის პროექტში ცვლილებები შეაქვს, როგორც თბილისის მერმა დედაქალაქის ახალი მთავრობის პირველ სხდომაზე განაცხადა. წინამორბედის დოკუმენტში თავისი წინასაარჩევნო პროგრამები უნდა ასახოს. პირველადი პროექტი თბილისის ბიუჯეტი 815 მილიონი ლარია, თუმცა მერია ფინანსთა სამინისტროსთან დამატებითი ტრანსფერის მოთხოვნის მიზნით მოლაპარაკებებს უკვე აწარმოებს. საკრებულო მერიას ფინანსურ დოკუმენტს უკან სავარაუდოდ ხვალ დაუბრუნებს. ბიუჯეტის პროექტზე განმარტებები კალაძეს მოადგილებმაც გააკეთეს. ბიუჯეტი, რომელიც დღეს არის წარდგენილი თბილისის საკრებულოში, ჩვენ არანაირი უფლებამოსილება არ გვქონდა, რადგან საკრებულოს მხრიდან მთავრობა არ იყო დამტკიცებული და ვერ ჩავერეოდით და ვერ შევიტანდით ჩვენს ხედვებს, გეგმებს ქალაქთან დაკავშირებით თუ რა პროექტები უნდა შესულიყო. შესაბამისად, მე მინდა ვთხოვო ვიცე-მერს რომ დაიწყოთ მუშაობა ბიუჯეტთან დაკავშირებით, გამოვითხოვოთ არსებული წარდგენილი ბიუჯეტი. რამდენიმე საგზაო პროექტი და სატრანსპორტო პროექტის სასახვა მოხდება 2018 წლის ბიუჯეტში, ძირითადად ის პროექტები, რომელიც ჩვენ მოსახლეობას წარუდგინეთ წინასაარჩევნო კამპანიის დროს. არსებითი ცვლილებები იქნება ბიუჯეტის, ჩვენ საშემოსავლო ნაწილში შენიშვნები არ აქვს, სწორად არის დაგეგმილი, თუმცა ხარჯვით ნაწილში ჩვენ მნიშვნელოვან ცვლილებებს შევიტანთ. ამასთან ერთად გრძელდება კიდევ კონსულტაციები ფინანსთა სამინისტროსთან, ბატონი კახა გრძელებს კონსულტაციებს იმასთან დაკავშირებით, რომ 2018 წლის ბიუჯეტი დედაქალაქის გაიზარდოს. ეხლა წარდგენილია 815 მილიონი, ოდენობას ვერ დაგისახელებთ, თუმცა ზრდა იქნება მნიშვნელოვანი. დაკორექტირება აუცილებლად დაჭირდება ბიუჯეტს, რათა ჩვენ უკვე 2018 წელს ბევრად ეფექტიანები ვიყოთ, მათ შორის, როგორც უკვე აღნიშნე, ქალაქის ურბანული განვითარების კუთხით და ასევე ინფრასტრუქტურული პროექტების კუთხით, რომელიც მათ შორის სატრანსპორტო პოლიტიკისთვის არის აუცილებელი. შესაბამისად, ჩვენ არ გვაქვს არც ერთი წერი და არც ერთი თვე დასაკარგებუნებრივია, გარდა იმისა, რომ სისტემურ ცვლილებებს გვეგმავთ სამართლებრივი და ინსტიტუციური კუთხით.
ერთხელ და სამუდამოდ უნდა მოხდეს მერიაში ბიუროკრატიული მანქანის დაშლა. ამის შესახებ საქმის კურსთან ფსევდოდეველოპმენტის ხელმძღვანელმა განცხადება გააკეთა ზურაბ მექვაბიშვილის თქმით, ნებართვების მიღება გაცილებით მარტივი უნდა გახდეს და ის დროში არ უნდა ჭიანურდებოდეს. ბიზნესი პროცედურების გამარტივების მომხრეა, თუმცა კომპანიების ნაწილი ამბობს, რომ თამაშის პირობები ყველასათვის თანაბარი უნდა იყოს. ერთხელ სამუდამოდ უნდა მოხდეს ბიუროკრატიული მანქანის დაშლა, რაც ძალიან გაგვიმარტივებს პროცედურების გავლას, ნებართვის მიღებას და ესე შემდეგ. სხვადასხვა შემთხვევაში შეიძლება ეს ყოფილიყო 1 თვიდან დაახლოებით 6 თვის ვადაში შეიძლება ადამიანს გაეწელოს ნებართვის მიღება. ძალიან მნიშვნელოვანია თუ ეგ ვადები რა თქმა უნდა შემცირებული იქნება და დავიყვანთ მინიმუმამდე. გამარტივების მომხრე ბიზნესი ყოველთვის იქნება, თუმცა ეს გამარტივება რა თქმა უნდა არ უნდა იყოს მოუწესრიგებელი, ასე ვთქვათ, კანონმდებლობის ხარჯზე, ანუ პროცედურა მარტივი უნდა იყოს, თუმცა ეს არ უნდა ხდებოდეს იმის ხარჯზე, რომ ვთქვათ, ამ ხარისხის ან ვიზუალის ან სხვა რაღაცის ხარჯზე ხდებოდეს ამ პროცესის გამარტივება. უნდა იყოს მკაცრი მოთხოვნები, მაგრამ უნდა იყოს ეს ყველაფერი რეგულირებადი და თანაბარი აბსოლუტურად ყველა მოთამაშისთვის. Სადაზღვევ კომპანია GPI Holding-ი იმ ადამიანებისთვის, რომლისთვისაც საპენსიო დაგროვებით სისტემაზე გადასვლა სავალდებულო არ არის, კერძო საპენსიო ფონდის საშუალებით მათზე შეღავათიანი პირობების გავრცელების ინიციატივით გამოდის, როგორც კომპანიის ხელმძღვანელი პაატალომაძე საქმის კურსთან აცხადებს, აღნიშნულ საკითხზე მსჯელობა შესაბამის უწყებებთან უკვე დაწყებულია. გვაქვს გარკვეული კითხვები ამ რეფორმასთან დაკავშირებით და სურვილიც ასევე, რომ მაგალითად იმ ადამიანებს, ვისაც სავალდებულოდ არ გავრცელდება საპენსიო ფონდში გაწევრიანება, მათ რომ შევთავაზოთ ანალოგიური შეღავათიანი პირობები კერძო საპენსიო ფონდის საშუალებიდან. ეს საბოლოო ჯამში არ არის ჯერჯერობით დარეგულირებული ამ კანონმდებლობით, ბოლოს გვინდა რომ ვითანამშრომლოთ სახელმწიფო სტრუქტურებთან, რომ ეს შესაძლებლობა ჰქონდეს იმ ადამიანებს, ეს არის საკმაოდ დიდი რაოდენობა ადამიანების, ვინც სავალდებულო წესით არ იქნება ჩართული საპენსიო რეფორმაში, მათ ნებაყოფლობითად მივცეთ საშუალება ისარგებლონ მსგავსი შეღავათებით, როგორიცაც ისარგებლებს ის ადამიანები, ვინც სავალდებულოდ იქნებიან საპენსიო სქემებში. კერძო ლაბორატორიათა ასოციაცია სოფლის მეურნეობის ლაბორატორიებს დემპინგური ფასებით ოპერირებაში ადანაშაულებს. ასოციაციის ხელმძღვანელი საქმის კურსთან საუბარში განმარტავს, რომ კერძო ლაბორატორიები სახელმწიფო ლაბორატორიას კონკურენციას ვერ უწევენ, რადგან მათი მომსახურების ფასი უმეტესწილად 30-50% დაბალია კერძო ლაბორატორიებთან შედარებით. კერძო ლაბორატორიების კონკურენცია სახელმწიფო ლაბორატორიებთან, ესე ვთქვათ, რომელიც ოპერირებს დემპინგური ფასებით, ეს საბოლოო ჯამში აუცილებლად გამოიწვევს ადრე თუ გვიან ბაზრიდან კერძო ლაბორატორიების გაქრობას. სახელმწიფოსთან კონკურენცია და სახელმწიფო სტრუქტურებთან კონკურენცია ეს არის ფაქტიურად შეუძლებელი. ამიტომ ძალიან ბევრი პრობლემას იწვევს და მთავარი ის არის, რომ კიდევ მეორე ბაზარზე ახალი არც ლაბორატორიები ჩდება და არც არსებულები ვერ ვითარდება. ლარში ფასდადებით დიდად არაფერი შეცვლილი, ასე აფასებს დეველოპერული კომპანია M კვადრატი უძრავი ქონების ხელმძღვანელის მოადგილე სამშენებლო სექტორისთვის ლარში ფასდადების ვალდებულების ეფექტს. როგორც ცნობილია ეროვნული ბანკის შესახებ ორგანული კანონის მიხედვით, მიმდინარე წლის 1 ივლისიდან მეწარმეებისთვის საქართველოს ტერიტორიაზე ქონების რეალიზაციის ან მომსახურების გაწევისას ფასის ლარში გამოხატვა სავალდებულო გახდა. როგორც საქმის კურსთან შორენა დარჩიაშვილი ამბობს, ლარში ფასდადებით ფასები არ გაზრდილა და ის ფასები, რაც იყო დოლარში შესაბამისი კურსით ფიქსირდება ლარში. დიდად არაფერი არ შეცვლილა, უბრალოდ ის ფასები, რაც იყო დოლარში წარმოდგენილი, შესაბამისი კურსით ფიქსირდება ლარში. უბრალოდ ჯერ თვალი არ არის მიჩვეული, ასე ვთქვათ, იმ ფასებს და უწევთ დამატებითი კალკულაცია, რადგან მაინც 100,000 ლარზე ზემოთ სესხის აღება ძირითადად მაინც დოლარში ხდება და შესაბამისად ამისთვის მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, შესადარებლად მაინც დოლარში გადაიყვანონ ფასები და ცოტა ეს დამატებითი თავის ტკივილი შეიძლება იყოს მომხმარებლის მხრიდან. თუმცა ფასები არ გაზრდილა, აბსოლუტურად იგივეა, რაც აქამდე იყო და ვფიქრობ, თვალიც მიეჩვევა და მომხმარებელი უკვე უძრავი ქონება ფასდადებული ლარში ჩვეულებრივი ამბავი იქნება. ძირითადად ადამიანები ყიდულობენ ბინებს განმარტებებით, ყიდულობენ ბინებს ბანკის კრედიტებით და როდესაც ბანკის კრედიტი და ბანკის ვალდებულება აქვს ლარში, მან იცის რომ ყოველთვიურად რამდენი ლარი საკუთარი ხელფასიდან მოუწევს გადახდა და მას არ უწევს ყოველდღიურად კურსზე
კურსზე ყურება და შესაბამისად ეს არანელებს გაკიდვების პროცესს. ანუ როდესაც კურსის თამაში მიდიოდა, ეს ასე ვთქვათ, იწვევდა турბულენტურობას ბაზარზე გაკიდვებისას და კლიენტები გადადიოდნენ მოლოდინის რეჟიმში. ამ შემთხვევაში ეს პრობლემა მოხსნილა და ეს იყო ძალიან კარგი რეფორმა, მე ეს შევაფასებდი. 30 ნოემბერს თბილისის ცენტრში სავაჭრო კომპლექსი გალერეა თბილისი გაიხსნება. მრავალფუნქციური სივრცე 90-ზე მეტ ქართულ თუ უცხოურ ბრენდულ მაღაზიას, კვების ობიექტს, კინოთეატრსა და გასართობ ცენტრს გაერთიანებს. გარდა ამისა, სივრცეში ინტეგრირებულია 2 თეატრიც. გალერეა თბილისის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ქეთევა ნახობაძე და საქართველოს თანაინვესტირების ფონდის მმართველი დირექტორი ტურიზმის და უძრავი ქონების მიმართულებით ცოტნე ებრალიძემ არიან ჩვენი სტუმრების. აღმოჩნდობის მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოდი ცოტა ისეთი გლობალური მიმართულებით დავიწყებ, ანუ ინვესტიციის მოცულობა, ინვესტორის ვინაობა და ზოგადად რა სიკეთეები უნდა მოუტანოს ამ ყველაფერმა საქართველოს ეკონომიკას. კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისათვის. რაც შეეხება ინვესტიციის მოცულობას, ანუ ჯამში ეს არის დაახლოებით $100 მილიონ ინვესტიცია. რაც შეეხება სიკეთებს, ანუ ფაქტობრივად ქალაქის ცენტრში ხდება ახალი ობიექტის გაჩენა, რომელიც საკმაოდ მიზიდველი იქნება როგორც ადგილობრივებისთვის, ისევე ტურისტებისთვისაც. ბოლო წლების განმავლობაში ეკონომიკური აქტივობა კი, რა თქმა უნდა, ეკონომიკური აქტივობა არ იყო, მეორეც ერთი ის, რომ თვითონ ესთეტიურადაც საკმაოდ ცუდად გამოიყურებოდა, იმიტომ რომ მიტოვებული მშენებლობა იყო. ეხლა იქნება საკმაოდ მიზიდველი ლამაზი შენობა, გარდა ამისა, ასევე ადგილი იქნება თავშეყრის ადგილი. ეს ადგილი ისეთი მდებარეობა აქვს, რომ წარმოადგენს ქალაქის გულს. მიმდებარეობის უპირატესობა ერთ-ერთია მათ შორის, რომელსაც ხაზს უსვამს გალერეა თბილისის და ანუ მიმზიდველი იქნება როგორც ადგილობრივებისთვის, ასევე ტურისტებისთვის, იმიტომ რომ ეს არ იქნება მხოლოდ სავაჭრო ცენტრი, ეს იქნება თავშეყრის ადგილი, იმიტომ რომ იქ სავაჭრო ცენტრის გარდა იქნება უამრავი გასართობი ობიექტი, თქვათ, კინოთეატრი, თეატრი, ბოულინგი, ბავშვთა გასართობი ცენტრი. ხო, მხოლოდ დატვირთვა სავაჭრო ცენტრს არ იქნება, ამაზე ქვემოთ შეგვიძლია ვისაუბროთ, ასე ვთქვათ. ადგილობრივი ბრენდები, საერთაშორისო ბრენდები სულ რამდენი მოიყრიან თავს, მე კი ვახსენე 90-ზე მეტი, მაგრამ ეს ბრენდები ვინ იქნებიან, კეთით თქვენ როგორ გითხრათ? კი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში. დაახლოებით 100-მდე ბრენდი იქნება, როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო ჩვენთან წარმოდგენილი. მათ შორის არიან ისეთები, რომლებიც პირველ მაღაზიას სწორედ ჩვენთან გახსნიან გალერეა თბილისში, H&M-ი, ყველა მიცით ამის შესახებ, რომ გაიხსნა 18 ნოემბერს. ასევე Calvin Klein ჯინსი, Armani Exchange, Romani, IKKS-ი, Six-ი, აქსესუარების მაღაზია, Delphi Cosmetics-ი, NYX-ი და სხვა. ანუ ისეთი ბრენდებიც არიან, ვინც საქართველოს თქო ბაზრისთვის ნაცნობია, ხო? უკვე და არა მარტო ვინც პირველად შემოდიან. ამ Apple-ის პირველი პრემიუმ რისელერის მაღაზია. კი ბატონო, Apple-ის ოფიციალური პრემიუმ რისელერი გაიხსნება გალერეა თბილისში. ეს არის ყველაზე მაღალი სტატუსი ისეთი ქვეყნებისთვის, სადაც ქვეყნის სიდიდის გამო ჯერ არ იხსნება Apple-ის ოფიციალური მაღაზია. ეს ნიშნავს, რომ პროდუქცია იქნება ლიცენზირებული, Apple იქნება უშუალოდ ჩართული როგორც საფასო პოლიტიკაში, ასევე მაღაზიის დიზაინში და სხვა დეტალებში. ანუ ყველაფერი ასე ვთქვათ იქნება შეთანხმებული Apple-თან. ეს არ არის Apple-ის ოფიციალური მაღაზია, თუმცა ეს არის ოფიციალური პრემიუმ რისელერი და ბევრ ქვეყანაში, მათ შორის ევროპაში, აზიაში არის მსგავსი ტიპის მაღაზიები. და არიან ის ბრენდებიც სავაჭრო ცენტრში, რომელიც უკვე ნაცნობია, ხო? საერთოდ ბრენდები. ნიუ-იორკერი, Waikiki, OVS-ი, Lutetia, Ivroche, Calcedonia, Camichisi, ძალიან ბევრი კი ასამდე ბრენდია, როგორც უკვე ვთქვით. ყველაზე ასე ვთქვათ გასაგებია რომ ქალაქის ცენტრშია, მაგარ ადგილას არის ძალიან, მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა ქალაქისთვის რომ საცობებზე არ დავიწყებ, პარკირების ასე ვთქვათ ადგილები. როგორ მოაგვარა გალერეა თბილისის ეს ყველაფერი, სად არის საპარკინგის სივრცეები, რამდენი მანქანაზეა გათვლილი და ასე შემდეგ. ავტოსადგომის რაც შეეხება ჩვენ გვაქვს 300-მდე ავტოსადგომი, რაც პრინციპში ქალაქის ცენტრისთვის საკმაოდ ბევრი არის. თუმცა ანუ მარტო ავტოსადგომებზე არ ვაკეთებთ ჩვენ აქცენტს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ თვითონ სავაჭრო ცენტრშივე გვაქვს მეტროსადგური, თავისუფლების მოედანი და გარდა ამისა მდებარეობა ისეთი გვაქვს, რომ დღის განმავლობაში
ნებისმიერ თბილისელი ხვდება ხოლმე იქ და შეუძლია რომ მარტივად შემოიაროს მაინც და მაინც მანქანით შეგვიძლია არ წავიდეთ. მაინც და მაინც მანქანით შეგვიძლია რომ არ წავიდეთ, კი ბატონო. ხო, პრინციპში მეტროს თავზეა, ფეხით არ გვიწევს მეტროც და იქვია. კი ბატონო, საქართველოში როგორც წესი, რამდენიმე სეგმენტზე უნდა გათვალო, როდესაც აკეთებთ მით უმეტეს ასეთ მსხვილ სავაჭრო ცენტრს. არის თუ არა გათვალისწინებული ეს ბიზნეს მოდელში, რა სეგმენტზეა გათვლილი ძირითადად სავაჭრო ცენტრში წარმოდგენილი მაღაზიები? სეგმენტი არის საკმაოდ ფართო, იქიდან გამომდინარე, როგორც ჩამოთვალე ბრენდები, არის როგორც ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული მას ბრენდები, ასევე ცოტა უფრო მაღალი კლასის. ანუ ვთქვათ, H&M-ი, Waikiki, OVS, New Yorker-ი ეს უფრო რაღაცა ესეთი საშუალო კლასის და მას ბრენდებია, ასევე ვთქვათ, Guess-ი, Trussard-ი, Calvin Klein Jeans-ი, Armani-ში შედარებით ცოტა უფრო მაღალი საფასო სეგმენტის მქონე. შესაბამისად, მიზნობრივი აუდიტორიაც ჩვენი იქნება საკმაოდ ფართო. ანუ გარდა ვთქვათ, ცოტამაც ახსენა რომ გარდა სავაჭრო ცენტრისა და იქ ვთქვათ სავაჭრო სივრცისა არის ბევრი გასართობის საშუალება. აი ამ გასართობ საშუალებებზე თეატრი, კინოთეატრი რომ ვთქვათ. ხო, გალერეა თბილისი იქნება ადგილი ყოველდღიური დანიშნულებისთვის. ანუ რა თქმა უნდა, მთავარი მიმართულება ეს არის შოპინგი, თუმცა ასევე გართობა, კვება და სერვის ობიექტები არის ის მიმართულებები, რომელსაც ძალიან დიდი ადგილი უჭირავს ჩვენ სერვის, ჩვენ სავაჭრო ცენტრში. გართობის მხრივ კავია გალერეა თბილისი იქნება წარმოდგენილი ჩვენთან და ეს იქნება პირველი Dolby Atmos-ის ტექნოლოგიის კინოთეატრი. ეს ნიშნავს მკვეთრად გაუმჯობესებულ და ძალიან მაღალი ხარისხის ხმის სისტემას. არც ერთი კინოთეატრი არ არის მსგავსი ტექნოლოგიით აღჭურვილი. ეს იქნება პირველი. ასევე ორი თეატრი, როგორც ცოტა აღნიშნა. თეატრი ძალიან საინტერესოა. კი ბატონო, თავისუფალი თეატრი და გრიბოედოვის თეატრი იქნება ინტეგრირებული ჩვენ სივრცეში. Bowling ცენტრი იქნება და კვებას რაც შეეხება კვებას მნიშვნელოვანია. კვება ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი სართული მთლიანად ეთმობა კვების ობიექტებს და 10-ზე მეტი ბრენდია უკვე ჩვენთან წარმოდგენილი. Burger King-ი, McDonald's-ი, KFC, Tashir Pizza, Mado, Deli France-ი ფრანგული საწყობის ქსელია და ერთ-ერთი ქვებრენდით იქნება ჩვენთან წარმოდგენილი. საყაჭაპურე ნომერი 1 და კიდევ ბევრი ბრენდი ხარ ჩამოთვალეთ თან ას მადის აღძრელად ჟღერს ყველაფერი. მაღაზიების რა ნაწილი გაიხსნება 30 ნოემბერს და რა პოტენციალი აქვს სავაჭრო ცენტრს? ანუ რჩება თუ არა ასე თქვათ თავისუფალი სივრცეები, რომლის ათვისებასაც მომავალში გეკმავთ? კი ბატონო. თავიდან გაიხსნება მაღაზიების დაახლოებით 60%. თუმცა უკვე აი წლის ბოლოსთვის დაახლოებით მაღაზიების 75%-მდე ავალთ. და მომავალ წლის პირველ კვარტალში საერთო სივრცეა. დიახ, მომავალ წლის პირველი კვარტალისთვის უკვე დაახლოებით მაღაზიების 90% იქნება გახსნილი. ჯამში დღეისთვის უკვე გაქირავებული არის პრინციპში ეს 90% მაღაზიების. უბრალოდ ყველა მაღაზია ჯერჯერობით ვერ ასწრებს გახსნას, იმიტომ რომ ზოგს მოსამზადებელი სამუშაოები აქვს. და ანუ ზოგადად თავისთვის ახალი ბრენდები ანუ პარალელურად მიმდინარეობს თუ არა მოლაპარაკებები სხვა ბრენდებთან რომ მათაც დაიწყონ ოპერირება აი Starbucks-ე იყო ერთი ამბავი ატეხილი და რა ხდება ანუ ახალ ბრენდებთან დაკავშირებითაც ბუნებრივია მიმდინარეობს მოლაპარაკებები იმიტომ როგორც მოგახსენეთ ანუ ამ ეტაპზე მხოლოდ შეთანხმებული ვართ დაახლოებით ფართების 90%-ზე ანუ 10% დარჩენილი გვაქვს და ჩვენ გონია რომ მომავალი 1 წლის განმავლობაში ამ 10%-დან უმეტესობას ასე ვთქვათ გამოუძებნით თავის დამქირავებელს, მაგრამ რაც შეეხება Starbucks-თანაც იყო ბუნებრივია მოლაპარაკებები, თუმცა ანუ Starbucks-თან ვერ შევთანხმდით იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ Starbucks-ი ცოტა გვიან მოვიდა და უკვე ის ფართები, რომლებიც მას აინტერესებდა, დაკავებული იყო და სამწუხაროდ Starbucks ადგილი არ დარჩა. Starbucks ადგილი არ დარჩა. ეხლა მოთხოვნა იყო Starbucks ადგილი. საინტერესოა. აი თვითონ როდესაც თავისთავად დააგვიანა Starbucks-ი მოეთუჩი. ცოტა ადრე მოსულიყავით. ანუ თავისთავად ცხადია რომ ბრენდებიც, რომლებსაც ესაუბრებით, უყურებენ თქო ვინ არის ამ კონკრეტულ სივრცეში წარმოდგენილი რა ბრენდებია. გამოგადგა თუ არა მათთან სასაუბროთ დათანხმების პროცესში, რომ აი თქო Armani Exchange-ი, H&M-ი შემოდიან და რა სირთულეები იყო თუ არა საერთო სირთულეები? კი ბატონო, სირთულეები რა თქმა უნდა იყო, ანუ პირველ რიგში ანუ თავარი ბრენდთან საუბარში არის, რომ ანუ გადაწყვეტილი ქონდეს საერთოდ ქვეყანაში შემოდის თუ არა. იმიტომ რომ თუ ქვეყანა ამისთვის არ არის საინტერესო, ანუ მაგ შემთხვევაში საერთოდ არ უნდა გელაპარაკო. მაგრამ როგორც კი ქვეყნის ინტერესდება, ჩვენი პროექტი მეტნაკლებად ყველასთვის საინტერესო იყო პირველ რიგში გამომდინარე მდებარეობიდან. მე მდებარეობის გარდა ვთქვათ, რომ იგებდნენ როგორი ჯგუფი იდგა თვითონ ამ პროექტის უკან, ანუ ამასაც აქცევენ ყურადღებას, ანუ რამდენად
კარგი რეპუტაცია აქვს ჯგუფს, რამდენად ძლიერი არის ფინანსურად, ამასაც უყურებენ ბუნებრივია და მე უკვე პროექტის კონცეფციით ინტერესდებიან, უკვე პროექტის კონცეფციაც მათთვის მისაღები და საინტერესო იყო, მე უკვე მიდიოდა დეტალებზე უკვე საუბარი იქ. დამხვდებოდით. ხო, დეტალებზე ანუ კომერციულ დეტალებზე იქ არის რაღაც განსხვავებული სირთულეები და მოთხოვნები, მაგრამ ნუ დასაქმებაც რა თქვა და შემდეგ წარმატება უნდა გესურვოთ 30 ნოემბერს ის თქვა ისეთი ღირსშესანიშნავი დღე თქვენთვის და არა მარტო თქვენთვის საზოგადოებისთვის. კი ბატონო, დასაქმებას რაც შეეხება, ახლა ჩვენ რა ინფორმაციაც გვაქვს იმ მაღაზიებიდან, რომლებიც იხსნებიან, შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი გახსნის მერე დაახლოებით 700-მდე ადამიანი იქნება მუდმივად დასაქმებული ობიექტზე, ვთქვათ, ესენი არის. ახლა რაც იხსნება, ხო, ეს 60%. დიახ, კი ბატონო. 60 არა, ანუ ეს აი 90%, რომელიც უნდა გაიხსნას. ანუ ეს იქნება სადღაც 700-მდე ადამიანი იქნება დასაქმებული მუდმივად გალერეა თბილისში. ანუ ესენი არ არიან უშუალოდ ვთქვათ, ყველა გალერეა თბილისის თანამშრომლები, მაგრამ ესენი არიან ნაწილი არის გალერეა თბილისის თანამშრომლები, ნაწილი არის მომსახურე პერსონალი გალერეა თბილისის, ნაწილი თვითონ მაღაზიების თანამშრომლები. თავარი სამუშაო ადგილები. Starbucks-იან დამწყდაგული. წარმატებები უნდა გისურვოთ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის და ველოდებით მოკლედ. ცოტნე ებრალიძე, ქეთევან ახობაძე იყვნენ ჩვენთან ერთად. მადლობა მათ კიდევ ერთხელ. 28-29 ნოემბერს თბილისის აბრეშუმის გზის რიგით მეორე ფორუმი გაიმართება, რომელშიც მსოფლიოს 50 ქვეყნის 1000-ზე მეტი დელეგატი მიიღებს მონაწილეობას. ამის შესახებ პრესკონფერენციაზე ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ გენადი არველაძემ განაცხადა, რა საკითხებს განიხილავენ ფორუმზე და რამდენად ფართოა ამ საკითხების სპექტრი. სწორედ გენადი არველაძე ჩაგვაყენებს საქმის კურსში. საღამომში დოის ბატონო გენადი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში ფორუმის დეტალები, რა საკითხები იქნება დაყენებული და რამდენად ფართოა მათი სპექტრი, კითხვა, რომელიც მე პრინციპში საკადრო ტექსტში დავსვი. საღამომშვიდობის ბექა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანი ფორუმი იმართება, ეს არის საერთაშორისო ფორუმი, რომელიც უკვე მეორედ იმართება 2015 წლის შემდეგ პრემიერის პატრონაჟით, რომელიც ორგანიზებას უწევს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო და საგარეო საქმეთა სამინისტრო. აღნიშნულ ფორუმზე ჩვენ განვიხილავთ სხვადასხვა თემატიკას, როგორიც არის ვაჭრობა, როგორიც არის ვაჭრობის ხელშეწყობა, როგორიც არის ელექტრონული კომერცია, ასევე მნიშვნელოვანი არის ტრანსპორტის სფეროს საკითხები, ანუ ეს იქნება თემატური პანელები, რომელსაც დაეთმობა 28 რიცხვი 28 ნოემბერს, ხოლო რაც შეეხება 29 ნოემბერს, უშუალოდ ამას აქვს ბიზნეს კომპონენტი, საინვესტიციო ფორუმი გაიმართება, სადაც რამოდენიმე ქვეყნის, მრავალი ქვეყნის, მე შემიძლია გითხრათ, რომ 50-ზე მეტი ქვეყნის ბიზნეს სექტორის უმაღლესი დონის პირები დაესწრებიან, ასევე მე მინდა აღნიშნო პირველ დღეს დამსწრეთა ის მაღალი დონე, სადაც ჩვენ გვეყოლებიან მოლდოვის და უკრაინის პრემიერ-მინისტრები, სლოვენიის ვიცე-პრემიერი, ასევე სხვადასხვა ქვეყნის 20-მდე მინისტრი, სხვადასხვა სფეროს, როგორც არის ტრანსპორტის და ვაჭრობის სფეროს მინისტრები და ეს გახლავთ 2017 წლის ფორუმი, გამოძახილი 2015 წელს ჩატარებული წარმატებული ფორუმისა, სადაც ბატონო გენადი, როდესაც საუბრობთ, რომ 2015-ში ეს ფორუმი იყო წარმატებული, რაიმე შედეგებზე შეგვიძლია რომ იმსჯელოთ 2 წლის შემდეგ, ანუ 2015 წლის შემდეგ, როცა ფორუმი გაიმართა, რა სახის ასე ვთქვათ კომუნიკაცია დამყარდა ქართულ და ვთქვათ უცხოურ კომპანიებს შორის იყო თუ არა კონკრეტული ბიზნეს შეთავაზებები, რომელიც უკვე ამ 2 წლის განმავლობაში განხორციელებულია, რა იმ კონკრეტული მაგალითი თუ გვაქვს? კი ბატონო, მე მოგახსენებთ, რომ პირველ რიგში სანამ ბიზნეს ნაწილს შევეხები, მინდა შევეხო იმ მნიშვნელოვან ურთიერთობებს, რომელიც სახელმწიფოებს შორის გაიზარდა და ზოგადად საქართველოს ცნობიერება ამაღლდა აღნიშნული ფორუმის ჩატარების შემდეგ, რომელიც საქართველო იყო პირველი ქვეყანა, რომელიც გამოეხმაურა აღნიშნულ ინიციატივას, ეს არის აბრეშუმის გზის ინიციატივა ჩინეთის ხელისუფლების მიერ დაანონსებული, სადაც საქართველომ აღნიშნული ფორუმის ორგანიზებით გამოეხმაურა და ჩართო და შექმნა პლატფორმა, სადაც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ამ რეგიონში იყო მნიშვნელოვანი პლატფორმა დიალოგისა, სადაც ჩვენ განვიხილავდით იმ მნიშვნელოვან საკითხებს, რომელზეც მე ვისაუბრე და ეს არის ლოგიკური გაგრძელება 2015 წლის იმ თემატიკის, რომელზეც ჩვენ გვექნება წელსაც მსჯელობა. ამან გამოიწვია ის, რომ საქართველოს ცნობიერება აამაღლა, როგორც
საინვესტიციო მიმზიდველი ქვეყანა, ასევე ქვეყანა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს და ითამაშებს მომავალში დაკავშირების კუთხით ევროპასა და აზიის ქვეყნების და ასევე ბიზნესებს შორის და საქართველოს როგორც პლატფორმა ბიზნესის კეთების იმისთვის, რომ მათ კონდეთ საერთაშორისო ბიზნესებს კონდეთ წვდომა საერთაშორისო ბაზრებზე საქართველოსთან. ეს იყო მნიშვნელოვანი ამ კუთხით ჩვენ ვაგრძელებთ ამ წელს უკვე ორგანიზებული ფორუმის ფარგლებშიც ამ მიმართულებებს და მნიშვნელოვანი ბიზნეს კომპონენტი ასევე არის ის, რომ ჩვენ უკვე გვაქვს დადასტურებული ბიზნეს სექტორთან მოთხოვნები იმ ორმხრივი შეხვედრების კონკრეტულ საინვესტიციო პროექტებზე, რომელსაც ალბათ კერძო სექტორი დაანონსებს ამ ფორუმის ფარგლებში და იმ შედეგებზეც ისაუბრებს, რომელსაც ისინი მიაღწევენ წელს უკვე 29-ში იმ ორმხრივი შეხვედრებს, რომელიც გაიმართება. ამ ფორუმის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის ისიც, რომ საქართველოს ცნობადობა გაიზარდოს და ჩართულობა, თქვა, სხვადასხვა ქვეყნების დელეგაციების და ბიზნესების იყოს მაღალი. გასაგებია, თქვა, იგივე ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალი, რომელიც სწორედ 15 წელსაც იქნებოდა ამაზე საუბარი. თავისთავად, ამ ფორუმებზე რა მიმართულებებზე იქნება გამახვილებული ყურადღება მთავრობის მხრიდან კონკრეტულად იქნება თუ არა, ასე თქვა, პრეზენტაციები, თუნდაც ამ პანელური ფორმატების ფარგლებში და რა მიმართულებით. დიახ. ჩვენ გვაქვს 6 პარალელური პანელი, ასევე არის გახსნითი პანელი, რომელიც იქნება მაღალი დონის დიალოგი, რომელსაც გახსნის პრემიერ-მინისტრი და აღნიშნულ პანელზე იქნებიან უმაღლესი პირები სხვადასხვა ქვეყნიდან წარმოდგენილი. 6 თემატური პანელის გარდა, როგორც უკვე მე აღვნიშნე, იქნება საინვესტიციო კომპონენტი, სადაც ჩვენ გავაცნობთ საქართველოში საინვესტიციო გარემოს შესახებ იმ კომპანიებს, რომლებსაც არ აქვთ ინფორმაცია და ზოგიერთი მათგანი პირველადაც კი ჩამოდის საქართველოში იმ ბიზნეს გარემოს შესახებ, რომელსაც ქვეყანა თავაზობს და ასევე ჩვენ გვექნება საშუალება იმ საერთაშორისო კომპანიების გამოცდილებას მოусმინონ იმ მსხვილმა მოთამაშეებმა, რომლებიც რეგიონში მოღვაწეობენ და რომლებსაც აქვთ სურვილი საქართველოში დაიწყონ ასევე მათი ბიზნეს ოპერირება. დიდი მადლობა, წარმატებები ბატონო გენათი. ფორუმი იმით, რომ ჩვენ ვაწერთ სხვადასხვა დოკუმენტებს ხელს. ეს არის რამოდენიმე მათ შორის მემორანდუმი, ასევე შეთანხმება, რომელიც კომპანიებს შორის ფორმდება და შეთანხმება ასევე მემორანდუმი, ასევე რომელსაც უშუალოდ საქართველოს მთავრობა აწერს ჩინეთის ხელისუფლებასთან. ეს არის საწარმოების სიძლიერების გადმოტანა ქვეყანაში, ასევე თავისუფალი ზონების გაძლიერება საქართველოში ჩინური კომპანიების მხრიდან და სხვადასხვა მიმართულებით. ასევე ეს არის კონკრეტულ შედეგზე ორიენტირებული ფორუმი, რომელსაც ალბათ ძალიან მაღალი გამოხმაურება ექნება. დიდი მადლობა. შედეგებზე ჩვენ შეგვიძლია მოგვიანებით ვისაუბროთ. კი ბატონო, შედეგებზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, გარდა კონტაქტებისა, რაც შეიძლება მეტი კონტრაქტი გვჭირდება. დიდი მადლობა, გენადი არველაძე იყო საქმის კურსის სტუმარი. დღეს ჩვენი გამოშვება ამით დასრულებულია. ხვალ შევხვდებით ერთმანეთს TV პირველზე, ისევ რა თქმა უნდა, მადლობა რომ გიყურეთ. დროებით.